მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. სლაიდების გადახედვა. მოდით გადავხედოთ წარსულის სლაიდებს, ანუ კადრებს, აწმყოს და მომავალს. როგორი იყო თქვენი წარსული? როგორი არის ეხლანდელი თქვენი აწმყო და როგორი იქნება თქვენი მომავალი. თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. და ვნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს წარსულს, აწმყოს და მომავალს. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოხშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს წარსულს. თქვენს წარსულს როგორ ხედავს? როგორ გრძნობდით თავს თქვენს წარსულში? ვნახოთ აბა, თქვენი აწმყო. და თქვენი მომავალი. და აქეთ იყოს რას გირჩევთ ტარო და თქვენ რა გზას ადგეხართ. ვნახოთ, აი აქეთკენ იყოს ტაროს რჩევა და თქვენი არჩევანი. აი ეს სქემა ასე გამოდგება. წარსული. თქვენი წარსული პირველი ვარიანტისთვის. აქ ჩანს თქვენი ურთიერთობა, პირადი საკითხები, სიყვარულით თრობა, ასე ვთქვათ, რომანტიკული ურთიერთობები, ურთიერთობა უფრო სწორად. აგრეთვე იყო უკმაყოფილება წარსულში, წინააღმდეგობრიობა ადამიანებთან, ან კერძოდ უფრო მამაკაცთან წინააღმდეგობა. და ისეთი შეურიგებელი წინააღმდეგობა, იცით, რაღაცა ძალიან ისეთი პრინციპული მამაკაცი ჩანდა, პრინციპული და მას უნდოდა რაღაცა თავისი ინტერესი გაეტარებინა თქვენს ცხოვრებაშიც. თავის ცხოვრებაში ხო ატარებდა ინტერესს, მაგრამ აი თქვენს ცხოვრებაშიც უნდოდა რომ გაეტარებინა ეს თავისი ინტერესი და თავის ჯგუაზე უნდოდა რომ წაეყვანეთ. თქვენი წარსული საკმაოდ ისეთი ცვალებადი იყო. ცვალებადი. იცით როგორი? აი როგორც მართლაც სლაიდები ცვლიან ერთმანეთს, აი ისეთი. ძალიან საინტერესო და ძალიან ისეთი ემოციურად დატვირთული. ემოციურად დატვირთული. აბა ვნახოთ თქვენ როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო ამ წარსულში. თქვენი განწყობა მაინტერესებს. თქვენი განწყობა. თქვენ როგორც გამოუცდელი ადამიანი. ვარდისფერ ფერებში ხედავდით, უყურებდით რო იტყვენს სამყაროს. თქვენი რაღაც საქმით იყავით დაკავებული, რაღაც შემოქმედებითი რაღაცა უნარი ჰქონდათ და აი ამ საქმით, ამ გზით მიდიოდით. და ამ გზით მოდიხართ თქვენ, რაღაც აი ბუნებამ დაგაჯილდოვათ რაღაცა ნიჭით. და აი ამ ნიჭის განვითარებით იყავით დაკავებული თქვენი ახალგაზრდობა, თქვენი ბავშვობა, თქვენი ყმობა და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, ესე იგი, რა მოგიტანათ თქვენ წარსულმა? რა მოგიტანათ თქვენ წარსულმა? წარსულმა თქვენ მოგიტანათ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ თლად კმაყოფილიც არ ხართ თქვენი წარსულის, ეს როგორი რაღაცა არის, იცით, როცა ადამიანი შამპანურს სვავს, რისკზედაც მიდის და ხან რომ გადაუბრუნდება ფეხი
და ხან რომ ადგება, გადაუბრუნდება ფეხი, გამწარდება, ეთკინება და ისევ დადგება ფეხზე. რაღაც აი ესეთი წარსული ჩანს თქვენ ცხოვრებაში. მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც კმაყოფილი ხართ ამ თქვენი წარსულით, აი რაღაც ძალიან ბრძნულად უდგებით, იცით, ამ საკითხებს, რომ ესე იგი, რაც თქვენ გადაგხდათ წარსულში, ეს თქვენ გამოიტანეთ იმ განსაცდელებიდან სათქვენოდ რაღაცა სასარგებლო. თქვენ გამოიყენეთ ეს როგორც გაკვეთილი და შეიძინეთ როგორც სიბრძნე. თქვენ ჩანხართ აქ როგორც დაბრძენებული, დაჭკვიანებული ადამიანი და ამ სიბრძნეებით გამდიდრებული. შემდეგ ვნახოთ ახლა აწმყო. აწმყო ვნახოთ აბა. თქვენი აწმყო. თქვენ ახლა ხართ უკვე კარგად მომწიფებული ადამიანი, დაბრძენებული ადამიანი და თქვენ ამ წარსულს უყურებთ, როგორ იცით, აი ძალიან ეს ზევიდან ძალიან ზერელეთ, რომ თითქოს ეს თქვენი არც იყო. კიდევ გეუბნებით, ის ტკივილი, სულიერი ტკივილი, ის განსაცდელები, ყველაფერი გახსოვთ, როგორ არა, მაგრამ თქვენ შეძელი, თქვენ გაგვდის სიბრძნე, რომ გაუშვათ ეს ყველაფერი წარსულში, გესმით? აი ძალიან ისე რაღაცა ისეთი ბრძნულად უდგებით ამ საკითხებს. და ჩანს კიდევაც თქვენი ახლოს დგომა სამყაროსთან. თქვენ ნამდვილად ეზოთერული საკითხებით ხართ დაკავებული, ეზოთერული ცოდნა გაქვთ. თორე აი ასეთი ცოდნა, აი ასეთი ინფორმაცია სხვა ადამიანს ალბათ უფრო გაანერვიულებდა და უფრო მომცემდა აქ ისეთ პასუხს, რომ ეს ადამიანი იქნებოდა უკვე ფსიქიურად შეშლილი. მაგრამ თქვენ აი ამ წარსულიდან გამოიტანეთ რაღაც აი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ეს თქვენ გაანალიზეთ და მიიღეთ როგორც თქვენთვის აუცილებელი სულის კვებავი რაღაცა აი ვიტამინი. თქვენ გამდიდრებული ხართ აი ამ წარსულის გამოცდილებებით. ნახეთ. ნახეთ, თქვენ უყურებთ ამ თქვენს წარსულს როგორც დამკვირვებელი, როგორც შორიდან აი ესე და არც გტკივად გული, არც არაფერი, უბრალოდ რაც მოხდა, ის მოსახდენი იყო. თქვენ ასე უყურებთ ამ საკითხს, იყო მოსახდენი. ჩაიარა, გაიარა და დაგიტოვათ გამოცდილება, გარკვეულწილად გულის ტკივილიც, გარკვეულწილად სიხარულიც, ბედნიერებაც, რა თქმა უნდა. იყო ბედნიერი მომენტებიც, იყო ტკივილიანი მომენტებიც. აქ ჩანხართ თქვენ სუფთასულის ადამიანი, რომელმაც მოიარა წარსული თავისი ძალიან ისეთი მიამიტის სუფთა ბავშვური ნაბიჯებით. თქვენ არიცოდით, რომ ცხოვრება ესეთი რთული იქნებოდა. არიცოდით, მაგრამ სამაგეროდ ახლა იცით. აი ორი ადამიანის შედარება. ორი ადამიანის თქვენ ხართ ახლა ეს და იყავით ეს. ბავშვური გამოუცდელი ადამიანი, რომელიც ნაბიჯებს დგამს. ახლა კი გამოცდილი უკვე. და სამყაროსთან ახლოს მდგარი. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. დიდი ბედნიერება გელოდებათ. ეხლა ჩვენ გვაინტერესებს რა? აწმყო, ესა წარსული, აწმყო და აქეთკენ მომავალი. აბა ნახოთ მომავალი რა ხდება. თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა ბედნიერება ჩანს აქ. დიდი სიხარული, დიდი მადლი ხვთვის, ხვთვის მადლი. აი ნახეთ, და ჰარმონიული ცხოვრება, სიმშვიდე, გასავარია სულიერი სიმშვიდე. აი სულიერი სიმშვიდე, რაღაც ჰარმონიზაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში, იცით, ჰარმონიზაცია. და ამას ახდენთ თქვენ თვითონ, თქვენ პიროვნულად ახდენთ ამას, აი ჰარმონიზირება მოახდინეთ თქვენი ცხოვრების. და რა არის მიზეზი? თქვენი წარსული, მისი გააზრება. გესმით, მისი ბრძნულად გააზრება. ეს თქვენ მოახერხეთ, რომ გაგეაზრებინათ რა ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში. აი ამას ვეუბნები სხვებსაც, რომ აი ესე უნდა გაიაზრონ თავიანთი წარსული, თავისი აი ცხოვრება, როგორც ტრაგედია ისე კი არ უნდა მიიღონ, არამედ როგორც გაკვეთილი, როგორც ძალიან ძალიან საჭირო გამოცდა, ძვირფასი გაკვეთილი. მოდით ახლა ვნახოთ ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს რჩევა. აქ ჩანს ტაროს რჩევა, რომ უნდა იყოთ რაღაცა კომპრომისიანი. თქვენ ისედაც ხართ კომპრომისიანი, სამყაროსთან ახლოს გეღართ, ამაზე მეტი კომპრომისი. მოკლედ, თქვენში არის ძალიან დიდი დოზით რაღაცა, ესე იგი, მეხუთე ენერგეტიკული არხი, ეს არის მეხუთე, მეექვსე,
არა, მეოთხე ენერგეტიკული არხი, გულის ენერგეტიკული არხი ძალიან განვითარებული. სიყვარულით სავსე ხართ, გიყვართ ყველა, ტერიც კი. თქვენ ხართ მენტალურად მაღალ განვითარებული ადამიანი, მინდა გითხრათ. როცა ადამიანს შეუძლია ამხელა კომპრომისი, ამხელა ასეთი წარსულის, ასეთი ნერვიული წარსულის, ასეთი საინტერესო წარსულის, აი ასეთნაირად გამოყენება, სათქვენოდ გადამუშავება ჰარმონიულად და შეინარჩუნოს კიდევ ადამიანმა ასეთი სიკეთე, ასეთი სირბილე, ასეთი ბუნებრივობა და კიდევ კომპრომისი, თქვენი, აი ნახეთ, თქვენი ენერგეტიკული არხი, გული, სიყვარულით სავსე. თქვენ გიყვართ მტერიცკი, მტერიცკი გიყვართ. აი ნახეთ, თქვენი ჰარმონიული ბუნება. თქვენ გელოდება დიდი ბედნიერება. პრინციპში თქვენ უკვე ხართ ბედნიერი. თქვენ ცხოვრებაში აღაზ ერთი ციკლი მთავრდება და იწყება ახალი. ძალიან კარგი. ძალიან ახალი, ძალიან კარგი პერიოდი იწყება. თქვენი თავის კმაყოფილი ხართ. მინდა გითხრათ, რომ კმაყოფილი ხართ თქვენი თავის, აი როგორც მოხვედით თქვენ დღემდე. მაყოფილი ხართ. ვნახოთ ახლა ჩვენ, ეს იყო პირველი ვარიანტი და ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი რა სიტყვის, აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია იქნება. ესე იგი, ჩვენ ვშევობთ ასეთ საკითხზე. სლაიდების გადახედვა, წარსული აწმყო მომავალი. წარსული აწმყო მომავალი. აბა ვნახოთ წარსული სლაიდები როგორია, რას მიჩვენებს ოშო ძენტარო. მეორე ვარიანტისთვის. თქვენი წარსული სლაიდები ვნახოთ. წარსული სლაიდები. ესე იგი, აქ ჩანს ადამიანი, ადამიანზე ინფორმაცია მოდის, რომელსაც მრავალი წლის მანძილზე ძალიან უნდოდა მიეღწია იმისთვის, რაც უნდოდა. ის უყურებდა, აი როიტყვენ, აი როგორც, აი ეს არის, ის უყურებდა, როგორც ბავშვი იყურება, ხო, აი იქითკენ. იქითკენ არის რაღაც კარგი ფერები, ცისარტყელას ფერები, ხო? შვიდი ენერგეტიკული არხის ფერი. იგივეა რაც ცისარტყელის ფერები. იყურება ბავშვი, უნდა იმ სივრცეში ენატრება, მაგრამ ვერ არღვევს რაღაც ბარიერები უშლის ხელს. მაგრამ გადის დრო და ხდება ამ ბავშვის გაზრდა, განვითარება, ის გაერევა საზოგადოებაში, სამყაროში, ეს თქვენზე ვსაუბრობ, თქვენზე. და მიიღებს გამოცდილებას და თქვენ ხართ უკვე როგორც დამკვირვებელი, ისე თქვენი წარსულის. მოდით ვნახოთ რა მიიღეთ თქვენ ამ წარსულიდან. რა მიიღეთ თქვენ ამ წარსულიდან? თქვენ ამ წარსულიდან მიიღეთ ის, რომ თვითკონტროლი შეძელით, საკუთარი თავის ფლობა შეძელით, დიდი ძალის ხმევით, მაგრამ შეძელით. ეს იყო დიდი გამოცდა თქვენთვის, რომ ეს შეგეძლოთ, ეს გადაგემუშავებინათ, ეს ინფორმაცია, რაც ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში. აი ნახოთ, აი ნახეთ, ეს თქვენ ხართ. ეს თქვენი წარსული ჩანს. იზოლაცია. მე არ ვიცი თქვენი ცხოვრება რა იყო, მაგრამ რაღაცა სულიერი ჩაკეტილობა ჩანს. სულიერი ჩაკეტილობა. ეხლა აღარ ხართ ესეთი. აბა ნახოთ ეხლა როგორი ხართ. ეხლა ვნახოთ როგორი ხართ, თქვენი აწყო როგორია. თქვენი აწყო. თქვენი აწყო არის უკვე სხვა. აი ესეთი სულგაყინული ადამიანი, რომელიც წასულიდან გვიყურებს, ანუ სულგაყინული როგორ ძანუხეშა თუ თქვი, ადამიანი, რომელსაც აქვს დაგუბებული რაღაც გულში დარდი, სევდა. და ის ახლა უკვე აღარ არის ესეთი. ეს ადამიანი არის, ეს ხართ თქვენ. იცით, მინდა გითხრათ, რომ ის მტკივნეული წარსული უკვე გავლილია და აღარ გაიხსენოთ კარგით. ძალიან ხშირად, აი ტაროზე რო ვკითხულობ ამ ინფორმაციებს, ძალიან ხშირად ადამიანებს აქვთ რთული წარსული.
ძალიან რთული წარსული და ამ შემთხვევაშიც ესე ჩანს. ესე იგი, აქ ჩანხართ თქვენ, როგორც აი სტრეს გამოვლილი ადამიანი და იმას ვამბობდი კიდევ ხო, ესე იგი, ვინც ტაროზე მეკითხება რაღაცა სხვა შემკითხველი, მაგათაც შემკითხველების წარსული უმეტეს შემთხვევაში არის ძალიან რთული და რაღაცა მტკივნეული. სულის ტკივილზე მაქვს საუბარი. და ამ შემთხვევაშიც არც ეს ადამიანი არ არის გამონაკლისი, მინდა გითხრათ, მაგრამ რაც თავარია, ეხლა ჩანხართ თქვენ კარგად იცით, ეხლა რაღაცა ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ, მინდა რომ გაჩვენოთ ეს სამი არკანი. აი, ეს სამი არკანი მინდა გაჩვენოთ, ეს სამი ულამაზესი არკანი, სადაც ჩანს ცვლილებების პერიოდი, ფორტუნა თქვენს მხარეს არის, აგრეთვე გაწონასწორებულობა და რაღაცა ახალი ხედვა. ახალი ხედვა, რაღაცა ახალს, ახალი ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ბედნიერებისკენ სვლა. ვთქვით, ბედნიერებისკენ სვლა. აბა თქვენი მომავალი ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის და დავასრულოთ ასე. მეორე ვარიანტისთვის გადასარევი ინფორმაცია, მაგრამ ერთი შენიშვნა მაქვს მე თქვენთვის. ესე იგი, ნახეთ, მომავლის პერსპექტივები არის გადასარევი, მაგრამ ერთი შენიშვნის სახით ტარო გირჩევთ, რომ წარსულიდან გამოხვიდეთ, რომ აღარ გაიხსენოთ წარსული. აღარ გაიხსენოთ, იმიტომ რომ ეს პოზიტივის მოზიდვას ხელს შეუშლის. გესმით, გამოდით აუცილებლად წარსულიდან, გადაამუშავეთ ის თქვენი წარსული ძალიან პოზიტიურად, მიიღეთ იმ წარსულის გამოცდილებებიდან რაღაცა კარგი, დაიმახსოვრეთ ეს კარგი და აი ესე გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება. აი ეს არის თქვენი მომავალი, ნახეთ, თქვენი პირადი ცხოვრება, ბედნიერება, ძალიან ჰარმონიული რაღაც ინფორმაცია არის თქვენთვის. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ, რომ მომისმინეთ. ასეთი იყო ოშო ძენტაროს ინფორმაცია თქვენთვის. სლაიდების გადახედვა, წარსული, აწმყო და მომავალი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშო ძენტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენგან, როგორც მადლიერების გამოხატულება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. და მეც რა თქმა უნდა მადლობას გეუბნებით, შემოკარგებო, რომ ხართ ჩემთან ერთად, ხართ ტაროს არხის გამომწერები და მიყურებთ, მისმენთ და ხართ ჩემთან ერთად. მადლობა ყველას. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. გისურვებთ ჯანმრთელობას და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.